მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი ასე თემაზე. ცხოვრება ბევრ სიურპრიზებს გვიმზადებს. მოდით ვნახოთ, რა ასეთი სიურპრიზისთვის უნდა იყოს თქვენ მზად. სამომავლოდ ვნახოთ, როგორ ხედავთ ეხლა და რა საჩუქარი მოდის მომავლიდან. ნახოთ აბა. Რას ელოდებით მომავლიდან? თქვენი მოლოდინი, თქვენი სურვილი. Შევხედოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ნახოთ. Მოდით ასე გავაკეთოთ, სამ ვარიანტად გავშალოთ. Ეს იქნება პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტი. Არაფრის ჩაფიქრება არ გჭირდებათ თქვენ, უბრალოდ მოусმინეთ სამივე ვარიანტს და რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი, ანუ რისთვის უნდა იყოთ მზად. თქვენი გზა, წარსული, აწყო და მომავალი. Აწმყო, ვნახოთ აბა, აწყოში ასე ჩანხართ თქვენ. ხუთიანის მონეტები ჩანს აქ. თქვენი საქმე ფინანსებთან დაკავშირებით ცოტა რთულად არის. ჩადებული ხომ არ გაქვთ, უძრავი ქონება ან რაღაც ამდაგვარი. ვალი, რაღაცა გაურკვევლობა და ფიქრი ამასთან დაკავშირებით. გასტუმრება აი ამ ვალის ფიქრზე ჩანს პრობლემები. Აგრეთვე თქვენი ოცნება ჩანს, რომ ყველაფერი დამთავრდება. რა თქმა უნდა, ყველაფერი დამთავრდება. დიახ, და აი აქ კარტი გეუბნებათ, რომ ოცნების ნაცვლად ჯობს რომ იაქტიუროთ. აი ესე. თქვენი ოცნება ჩანს, რომელიც ენერგიას გართმევთ და აი ასე ჯობია, გესმით? იმიტომ რომ აი ეს გულები იყოს სწორ პოზიციაში. თქვენი იმედი, რა თქმა უნდა, აუცილებელია ეს იმედი და რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ასე იქნება. თქვენი იმედი. თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან, ნახოთ. Თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. Ну, აქ შემიძლია შევეკითხო აი ამ ტაროს, წრიული ტარო. Რამდენად ახლოს არის აი ეს მომენტი, როცა თქვენ თავს დააღწევთ აი ამ სიტუაციას. Საუბარი მაქვს ფინანსური პრობლემების სიტუაცია. Აბა ნახოთ ერთი თავის დაღწევა. თავის დაღწევა. ვიღაც დაგეხმარებათ თქვენ, შეიძლება სამყარო გეხმარებათ ვიღაცის ხელით. ვიღაცა დაგიდგებათ გვერდით. კი ბატონო. დაგიდგებათ ვიღაცა გვერდით, ნახეთ და თქვენ აღწევთ რაღაცა გამარჯვებას. Ну, გამარჯვებთ ამ სიტუაციაზე ვიღაცების დახმარებით. აქ ჩანს არა მარტო კეთილის სურველი ადამიანი, არამედ მოშურნეებიც. ასე რომ ფრთხილად იყავით, როცა თქვენ მიაღწევთ რაღაც გამარჯვებას, რაღაცა წარმატებას, ნუ ილაპარაკებთ ამ წარმატებაზე ბევრს, მიიღეთ ეს როგორც სამყაროდან საჩუქარი და აგრეთვე ეცადეთ რომ ცოტა ილაპარაკოთ, რომ შეიძლება ამ თქვენს მსმენელებში იყვნენ მოჟურნე ადამიანები, რომლებიც კეთილად არ მიიღებენ ამ ინფორმაციას, ხომ ხვდებით? ამიტომ ცოტა ილაპარაკეთ და ვნახოთ აბა თქვენი გზა. კი ბატონო, გაძლიერებული ჩანხართ რაღაცა პედესტალზე. რაღაცა წარმატებას აღწევთ, შეიძლება სამსახურში რაღაცა სიმაღლებს აღწევთ, შეიძლება ხელფასის მომატება იყოს, ან რაღაც ფინანსური მიმართულებით გამარჯვება და კმაყოფილება ჩანს. აი ეს ორი არკანი. ეს არის ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ამოვიდა აი აქ, კითხვის ნიშნები ფინანსურ ამ მდგომარეობასთან დაკავშირებით სულ თავიდან. თქვენ ამას თავს დააღწევთ. ეს არის რაღაცა ადვოკატი, რაღაცა იურისტი, რაღაც სასამართლოს რაღაცა თითქოს ჩარევა, გესმით? მაგრამ ამას ყველაფერს თავს დააღწევთ. შეიძლება არ დაგჭირდეთ აი ესეთი ჩარევები, ესეთი რაღაცები და გამოდიხართ გამარჯვებული, მოკლედ და კონკრეტულად. ეს რაც შეეხება აწმყოს, რაც აი ძალიან ისე პირველივე ამოღებისთანავე გამოჩნდა ეს აწმყო.
ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. აბა მოდით შევხედოთ ერთი. Შევხედოთ ერთი წარსულს, აბა ნახოთ, წარსულს როგორ ხედავს. Წარსულს როგორ ხედავს? Წარსულში ჩანს პიროვნება, რომელიც არის შეყვარებული, ემოციური, მგრძნობიარე, ძალიან ისეთი სენსიტიური მამაკაცი, ნახეთ. Და აბა ნახოთ რა არ დაკავშირებული ამ პიროვნებასთან, ცხრიანის კვერთხები. Ну, картში ეს არის ფინანსებით შეიძლება იყოს და იყოს, რა ქვია, ცრემლიც. Агретве цхрианის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ ფიქრობთ აი ამ პიროვნებაზე, რომ იყოთ თუ არა მასთან, ესეც არის, ესეც მოიაზრება ეს ინფორმაცია აი ამ არგანში. Დარჩეთ თუ არა ამ კაცთან ურთიერთობაში. Აბა ნახოთ. Ხო, არის რაღაც, ნამდვილად არის რაღაცა პრობლემები, რის გამოც თქვენ თავს იკავებთ, რომ იყოთ აი ამ პიროვნებასთან. Aba ნახოთ რა იცვლება წარსულში, აი მე ხა წარსულზე იმიტომ გადავედი, რომ წარსულსაც რომ მოусმენთ და აწყოსაც რომ მოусმენთ, ხო? მომავალიც იმის მიხედვით, ესე იგი იქნება თქვენი, ხო? ვიზეც რეზონირდება წარსულიც და აწმყოც. ხო, აბა ნახოთ ერთი. Აქ ჩანს მონეტების დედოფალი. Ანუ ქალის აგური, ნახეთ. Agurus cali profesorat. Ეს ხართ თქვენ. Სავარაუდოდ თქვენ, რომელიც ხართ დასაოჯახებელი. Მე ასე ვფიქრობ აი ამ ინფორმაციით, რომ თქვენ ცხოვრებაში არის აი ეს დაოჯახებული მამაკაცი. რომელთანაც ფიქრობთ, რომ ურთიერთობა გააგრძელოთ თუ არ გააგრძელოთ. Რომ გააგრძელოთ, იცით, რაღაცა ეს უსიამოვნებები დაყვება, ნახეთ. Უსიამოვნება დაყვება, ჩხუბი და ასე შემდეგ. Აბა ვნახოთ. ეს საუბრობ წარსულზე. Აბა ვნახოთ. ეს ადამიანი თუ არის ეხლაც აწყოში. აწყოში. სხვათაშორის არის ეს ადამიანი ეხლაც და როგორც დესტრუქციული ენერგიები ისე ამოდის. თქვენ გართმევთ ენერგიას ამ პიროვნებაზე ფიქრი. Ფიქრით ადამიანი კარგავს კოლოსალურ ენერგიას. შეიძლება დასუსტდეთ. Ტვინი მოიხმარს ენერგიის 80%-ს დანარჩენი ორგანიზმი. Ну, 70-80% დანარჩენი სჭირდება ორგანიზმს. Აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ ამ პიროვნებაზე ფიქრობთ, აი ასე, ასეთი ინტენსივობით. Რა ენერგია უნდა დარჩეს დანარჩენ ჩვენს ორგანიზმის ნაწილებს? Ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. აკონტროლეთ. ნახოთ ახლა თქვენი აწმყო აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. რას აპირებთ? პირველი ვარიანტია ეს. პირველი ვარიანტი. რას აპირებთ? შვიდიანის კვერთხები ჩანს. შვიდიანის კვერთხები, ეს არის დიალოგის გზით სიტუაციის დალაგება. Და აგრეთვე წარსულში გასული პიროვნების დაბრუნებაზე მცდელობა. წასული ადამიანის დაბრუნებისთვის მცდელობა. ორიანის კვერთხები ჩანს. თქვენ ხართ ფაქტიურად აი წარსულზე ფიქრობთ, იცით? კვერთხები, ეს არის არჩევანის გაკეთება. არჩევანს აკეთებთ წარსულზე და მომავალზე. მომავალი, რომელიც რაღაც კარგ სპირდებათ, კარიერა, ბედნიერება და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ იყურებით წარსულისკენ. Савараудот წარსულში მოიაზრება ის პიროვნება. თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს აქტივობა დააბრუნებს ამ პიროვნებას? Აბა ნახოთ, რამდენად არის შანსი. ოთხიანის თასები ჩანს. Ну, რაღაცა პერიოდი შეიძლება დაბრუნდეს. კი ბატონო, რაღაცა პერიოდი, ესეც, ну, სამყარო ასეთვის საჭიროთ. რაღაცა ძალას უჭირავს აი ეს ურთიერთობა. Ნახოთ ახლა პირველი ვარიანტის მომავალი. Პირველ ვარიანტში მომავალი. მომავალი. პირველ ვარიანტში ჩანს ასე. კვერთხების მეფე და
კვერთხების მეფე ეს ტაროში და ჯვრის მეფე ჩანს და ჯვრის დამა. ჯვრის დამა. Აქ ჩანს რომ ეს პიროვნება ვერ არის კარგად თავის მეუღლესთან და შეიძლება განქორწინებაც მოხდეს მასთან. Ეხლა კი ორივე აი ესე ხართ თავისუფალი. Და გვერდი გვერდ ხართ ნახეთ. Აი, გვერდი გვერდ. Da, ba, vnachot, ești tkveni, ești atpoknis perspektiva, da, gada videt meure variantze. Tkveni, ești atpoknis perspektiva, da, gada videt meure nache varze, meure variantze. Იცით რა არის ამ ურთიერთობის გასერიოზულება არ ხდება, მაგრამ სანამ იქნებით, ერთად იქნებით. Ну, აი გასერიოზულების გარეშე. Არ უნდა ამ პიროვნებას გასერიოზულება და იყავით ესე გასერიოზულების და რაღაცა ბიუროკრატიული რაღაც იმის გარეშე, ცნობების და საბუთების გარეშე. Აუცილებელი არ არის ხელის მოწერა და ქაღალზე გადატანა თქვენი ურთიერთობის, ასე ვთქვათ. Იყავით ერთად სანამ იქნებით. Სამყარო ასეთნაირად გიწყობთ ხელს. Მეტი რა ქნას. Აუცილებელი არ არის დაკანონება, სადაც სიყვარულია, ის უკვე დაკანონებაა. Სიყვარული აკანონებს ურთიერთობასაც. Შეიძლება 10 საბუთი ქონდეთ გაფორმებული ქორწინების, მაგრამ იმან მაინც ვერ დაამაგროს ხო ოჯახი და წყვილი, როცა არ უყვართ ერთმანეთი, რაში გაკავებთ. Აი ჩემო კარგებო, ამ ურთიერთობაში თქვენ ჩანხართ ერთად, მაგრამ თან პარალელურად ქალი ურევია, რომელიც ცდილობს, რომ გაგიფუჭოთ საქმე. Აი რაღაცა ესე. Აი ეს პიროვნება ურევია. მესამე პიროვნება. Კარგით, მეორე ვარიანტი ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტზე, როგორ ხედავს თქვენს აწყოს, წარსულს და მომავალს კარტი, როგორ ხედავს თქვენს აწყოს, მომავალს და წარსულს. თქვენი აწყო, მეორე ვარიანტი. Აქ ჩანს 10-იანის თასები, ანუ გულების 10-იანი. გულების 10-იანი ეს არის დიდი სიხარული. დიდი სიხარული, აგრეთვე 2-იანის მონეტებთან დაკავშირებით. Და აი აქ ჩამოდი, აქ ამოდის კიდე ყავების ვალეტი. Ანუ ესე იგი, აი სამი არკანი ასე იშიფრება, ნახეთ. ასე შეგვიძლია გავშიფროთ. სიცრუეში ამოდის სიტუაცია, როცა ადამიანი გეგმავს კონკრეტულ პიროვნებაზე დაოჯახებას, იმიტომ რომ ეს არის დაოჯახების კარტი. ესმით? სიცრუეში. ეს არ არის ერთგული პიროვნება, აი ეს პიროვნება, მამაკაცი. ხო, მას უნდა გართობა. მისთვის სერიოზულად არ მოიაზრება აი ეს სიტუაცია, დაოჯახება, უფრო უნდა გართობა. ხდებით ხო? აი ეს. ეხლა ეს სიტუაციაც ვიღაცას ენიშნება. Aba vnachot, kargit, tsarsuli, tsarsuli, tkveni tsarsuli. Tkveni tsarsuli vnachot, aba. Tkveni tsarsuli, otkhianis monetebi chans. Orianis kvertkhebi chans. Da otkhianis tasebi chans. Saubaria tkvens bedze, saubaria tkvens daojakhebaze. Rat shekheba juris oriani. Juris oriani ეს არის ნუ მცირე ფული, ფინანსური მდგომარეობა არც ისეთი სახარბიელო არ გაქვთ. Იცით მთელი თქვენი ყურადღება მიმართული არის თქვენს პირად საკითხებზე, პირად გრძნობებზე. Იმდენად იხარჯებით, რომ ეს თქვენ ენერგია აღარ დაგჭათ, რომ იფიქროთ თქვენს ფინანსურ კეთილდღეობაზე. Ამ დროს როგორ რამხელა ენერგია სითხოვს ხო ფინანსური საკითხები, ბიზნესის საქმიანობა, თუ არ ჩადეთ თქვენი ენერგია, ისე თქვენ ვერ მიიღებთ იმ საკმარის მდგომარეობას, ფინანსურ მდგომარეობას, რაც გჭირდება თქვენ. შესაბამისად, ხო? ჩადებთ ენერგიას, მიიღებთ კიდევაც, ჩადებთ ენერგიას, მიიღებთ კიდევაც. ახლა თქვენ რომ დებთ ენერგიას ამ საცხოვრულ ურთიერთობაში, ასე თუ ისე რაღაცას ღებულობთ. Შეიძლება ეს არ იყოს გასერიოზულება ურთიერთობის, მაგრამ ნუ გართობის დონეზე მაინც იქნება და კონკრეტულ პიროვნებასთან გექნებათ ურთიერთობა. Ნუ რაღაცა ესე. Ცდელობა ხომ არის, ხო?
Cum arim să te luăm, dar mi-am artuliat cu niște azrebi, aim concretul îi pirov nebiscan. Sădat, razedat, picropt, ikim opebit, vizedat, picropt, imis gverdit im opebit. Mîndă kidev akve, șeliba razodis armit constructuentis magram, amas kidev tsalke videos da utmod, ehkel moklet getuit. Adamianis dabruneba tu gindat, tshovrebashi. Vizualizacii principit, unda tsarmoidginot es adamiani. Rom uarhat, unde cei care sunt atunci, rom uarhat, îi urebat kvenken, că smit aici armut genevit, vizualizație, îi urebat kvenken, da modist kvenken, gărime boli, pozitivuri, da grznoptrom mas enatrebit, că smit mas enatrebit, me sau prop vizualizația ze, dar realur situația ze, realur situația și cei lebas xvanairate osmagram kveni vizualizația. Roca ai am vizualizației tehnica s-a mărit, rom ezegit armoid gent pirovne bas, rom elițari momrimari, monat rebuli tkvenze, odezgas roșeva rebuli, ode ehla romagarari șeva rebuli, ai unat armoid gint rom. Ez pirovne ba aris șeva rebuli, isev, ise, rogorț adreigo, dgamst kvenken nabijeps, ai toaleb dahuget, da izet armoid gint. Dgamst kvenken nabijeps, modist kvenken, merg ganavcet, kide ganavcet. Gulși chakra, alerții, da, ai eseti șegrznebe, bitke smit, esegi, ai esgaget, etchome, vizualizații, principi, tragați patara scenarii, moi picretăți armoid ginet, es mușaops. Ramdenetați vizedat v picropt, ikvim opebit, razedat v picropt, im situația și vart, esaris axioma, esaris dauțereli, samparosmieri, dauțereli, canoni. Aset nairat, ჩვენ vizidavt adamianeps. Tu ar gvinda, ar mo vizidavt, gan vizidavt pirikit, da tu gvinda, mo vizidavt. Anda nahet na rahteba, ezegi, tu nabijeps ar gadmut gauzes nabiji. Oșunt hoași gauchendeba mind survili. Esmit, survili gauchendeba rom tkven shek hvdet. Ai es survili gauchendeba. Da ruca survili gauchendeba, esukwe sanahevrot gagetebuli sakmia. Tavaria survili, ho? Ჩვენ ყველანი ერთი ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. ჩვენი ფიქრები შეიძლება მიწვდეს დედამიწის მეორე მხარეს, ადამიანს, ინტუიციურად. Ეს სასწაული, ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. Შეიძლება სიზმარში გნახოთ, შეიძლება ისე იგრძნოს. Mitometes roca opili შეყვარებულები არიან, უფრო მათზე მუშაობს, აი ეს ვიზუალიზაციის ტექნიკა. Ხო, ესე იგი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, დიალოგი და შეხვედრა ჩანს. Დიალოგი და შეხვედრა. Მესამე ვარიანტი. А, მეორე ვარიანტზე არ მისაუბრია, ხო? Მეორე ვარიანტის მომავალი. Მეორე ვარიანტის მომავალი ვნახოთ ახლა და დაგვრჩება მერე მესამე ვარიანტი. Მომავალი. Სამიანის მონეტები ჩანს, სამყაროს შეწევნა ჩანს ამ სიტუაციაში. Ტუზის მონეტები, რაღაცა გზა ჩანს, გზა, გამოსავალი და სამიანის თასები. Ნახეთ. Და კარგი კარტები ამოდის, სულ წითელ-წითელი კარტა. Შეხედეთ. Სამიანი მონეტები, სამიანი გულის სამიანი, აგურის სამიანი და აგურის ტუზი. Ნახეთ, როგორი კარტები ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. Didi siharuli gelodebat, ai nahet, eseni. Ehlav nahot meotche varianti, isa mesame varianti, ugatsravat, mesame varianti nahot abam. Mesame varianti nahot, rogor khedavt tken ehlav. Anu საუბრობთ რაზე, ესე იგი, თქვენი აწყო, წარსული და მომავალი, რა იქნება, როგორ ხართ, რა იყო და რა იქნება. Აქ ჩანს აგურის ვალეტი, აგურის ათიანი, აგურის ათიანი ძალიან კარგი არკანია, ხო გახსოვთ რა არის ეს? Ეს არის მრავლობითი ბედნიერება, კარიერა, ფინანსები, ოჯახის შექმნა, უძრავი ქონების შეძენა და ასე შემდეგ, ფინანსური წარმატება. Მაგრამ ამავე დროს იცით როგორი არკანია? Ai როცა ადამიანი არ არის მენტალურად ძალიან ისეთ სულიერ დონეზე რა
განვითარებული და შეიძლება თავში აუვარდეს აი ეს, გათამამდეს, გათავხედდეს, აი ამ ხელა წარმატებით შეიძლება გათავხედდეს. მაგრამ თუ ადამიანი არის გაწონასწორებული, ამ ბედნიერებას მიიღებს ძალიან ჰარმონიულად, ილაპარაკებს ცოტას და როგორც ღვთის მადლი ისე მიიღებს საჩუქრად და იქნება იცხოვრებს აი ამ მადლში, დიდხანს, დიდხანს. Მაგრამ რაც უფრო ავარდება ადამიანი, რაც უფრო თავში აუვარდება, ძალიან ცოტა ხანი იქნება ამ ბედნიერებაში და ის მალევე დაკარგავს აი ამ წარმატებას. გაითვალისწინეთ ასე შემოკარგებო, თქვენ გელოდებათ რაღაცა დიდი წარმატება. Ხო, ნუ ამაზე ისე რაც ოცნებობთ თქვენ და იქნება კიდევაც. ნახეთ. Თქვენი ოცნება არის კი ბატონო და იქნება კიდევაც. აი აი ესეთი სიტუაცია, 10-იანის მონეტები, 7-იანის გული, გულის 7-იანი ოცნებები და დაქვია იმას, გულის 4-იანი. ეს არის სამყაროდან შეწევნა, ჰარმონიზირება და სტაბილურობა. აი ესე. ხო, აბა ვნახოთ ერთი მომავალიც როგორ ჩანს მესამე ვარიანტისთვის და ასეთნაირად დავასრულოთ. მესამე ვარიანტისთვის მომავალი როგორ ჩანს. მესამე ვარიანტი, ეს ჯვრის რვიანი ჩანს აქ. ჯვრის რვიანი, ეს არის პერსპექტივა. პერსპექტივა, რაღაცა ფინანსური პერსპექტივა, ძალიან კარგი პერსპექტივა, რომელიც თქვენ უნდა გამოიყენოთ. ნახეთ, საუბარია ამაზე. საუბარია, აი ეს ფინანსური პერსპექტივა თქვენ ახლა ძალიან გჭირდებათ. ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, რაღაცა იცით, რწმენა არა გაქვთ საკუთარი შესაძლებლობების. რატო? საკუთარი თავის შესაძლებლობების. სუჯრები ამოვიდა. სუჯრებში ამოხვედით, იცით? ფინანსები, ფინანსები, ფინანსები მომავალში, რაღაცა ფინანსური თემატრიალებს. მესამე ესეთ ჯვარი. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, ეს არის ძალიან კარგი რაღაცა. ოთხიანის კვერთხები, ეს არის ჰარმონიზირება და სიმტკიცე და დიდხანს აი ამ კარგ ფინანსურ მდგომარეობაში ყოფნა. ხო. კიდეთ გაჩვენოთ, ნახეთ რა ხდება. ფინანსები, ფინანსები, ფინანსები. შეხედეთ. აბა ნახეთ. მესამე ვარიანტისთვის სუფული, ფული, ფინანსები, ფინანსები. Tu საქმეზე საუბარი. Ეტყობა თქვენ ვინც მიყურებთ ახლა გარკვეული ნაწილი უფრო ფინანსური პრობლემები აინტერესებს გარკვეულ ნაწილს, ხო? აბა ვნახოთ მომავალი თქვენი. თქვენი მომავალი რვიანის მონეტები ჩანს, რაც ძალიან კარგი რამეა. გადასარევ. ესე იგი ფინანსებზე ხო ჩანდა ეს 4 არკანი ფინანსები, ხო? ნახეთ, ახალი სამსახური. კარგი სამსახური, სხვათა შორის კმაყოფილი რო იქნები და ისეთი. და რვიანის მონეტები. Ну, აქტივობა ჩანს ახლა, იმუშავებთ იქნება, არ იმუშავებს არ იმუშავებთ არ იქნება. მაგრამ თქვენ მუშაობთ, იმიტომ რომ აქ ცდელობა ჩანს და აქტივობა და ტუზის მონეტები. აი ესე. რაღაც გამარჯვების პალასაზე გადიხართ, კარგ ფინანსურ პალასაზე. აი ესეთი სიტუაცია მესამე ვარიანტისთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჩვეულებრივი კარტი და ცოტათი ტრიული ტაროც. თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნელოვანესია თქვენთვის პირველ რიგში, რომ კარგმა ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში იმუშაოს. მთელი დატვირთვით. ჩემთვისაც ძალიან სასიხარულოა თქვენი ლაიქები და მოწონებები, როგორც მოტივაცია ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე მუშაობს კარტი ჩვენთან მიმართებაში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.